სამობიც ძვირფასო ტელემაყურებლებო, პეკატევის ეთერშია გადაცემა ტექნოლოგიები, მე კი მისი წამყვანი, კონკრეტულად ამ გადაცემის წამყვანი ანი ჩხეტიანი გახლავართ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ზაზა მარიამიძე, რომელიც სულ მალე სწორედ ამ გადაცემის წამყვანი და ავტორი გახდება. და დღეს ის ისაუბრეს ინტერნეტ ბიზნესზე, ის გახლავთ ინტერნეტ მარკეტოლოგი და ამ კუთხით უფრო ვრცლად ის მოგიყვებათ დანარჩენს. მოგესალმებით ზაზა. მოგესალმები ანი, მივესალმები ბატონო ტელემაყურებლებს. ბატონო ზაზა, რატომ აირჩიეთ ინტერნეტ მარკეტინგი? ინტერნეტ მარკეტინგი აირჩიე იმით, რომ ეს არის უბრალოდ ახალი ტექნოლოგია, ახალი მიმართულება, ახალი ბიზნეს მიმართულება, რომელიც მე დამაინტერესა ძალიან, ისე როგორც ბევრი სხვა ასე ვთქვათ ადამიანებს და კიდე მრავალი ადამიანი კიდე ინტერესდება დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა. და ეს ინტერესი გამოწეული იქიდან გამომდინარე, რომელიც ანუ უფრო გიადვილებს დაუშვათ ცხოვრებას, გიადვილებს შემოსავლები რომ მიიღო, გიადვილებს საკუთარი საქმე შექმნა და არ იყო დამოკიდებული სახლიდან გაუსვლა. რა თქმა უნდა, სახლიდან გაუსვლა და არ იყო ვინმეზე დამოკიდებული, იყო საკუთარ თავზე დამოკიდებული, არ იყო საკუთარ თავზე ინიციატივა და შეასრულო შენიოსნებები აიხდინო და იყო თავისუფალი. ანუ რა არის ინტერნეტ მარკეტინგი როგორც სპეციალისტის შეხედვით? ინტერნეტ მარკეტინგი? ინტერნეტ მარკეტინგი ეს არის ბიზნესი, რომელიც შესაბამისი იმ ტექნოლოგიების გამოყენებით ქმნის ბიზნესს და იღებს ადამიანის შემოსავალს. ანუ უფრო კონკრეტულად რო უთხრათ მაყურებელს, ანუ იქნება საიტი, სადაც იმართება შემდეგ ბიზნესი. კი, ინტერნეტ მარკეტინგში, ინტერნეტ ბიზნესში ძალიან ბევრი მიმართულებები არის, სხვადასხვა სფეროები არის ინტერნეტ ბიზნესის, არის ძალიან დაბალ შემოსავლიან, რომელიც ახალბედები იწყებენ და ბევრ შესონებს უშვებენ სამწუხაროდ და ამ გადაცემის მიზანი იქნება ზუსტად ის, რომ მე თავი ავარიდო იმ ადამიანებს, დამწყებებს, რომელსაც ჯერ არ დაუწიათ, მაგრამ აუცილებლად დაინტერესდებიან და მოვარდო დაინტერესდებიან და გავაცნო ინფორმაციულად, შევასწავლო, რომ ის შეცდომები დაშვებულიაც მე თავი დაუშვი თავიდან და კიდე ბევრი უშვებს და დაუშვიათ კიდე შემდგომში, რომ და სპეციალიზირდნენ და ამას ყველა ამბობს, ისე როგორც მე ვაღიარებ, იმიტომ რომ ძალიან აუვარებელი ინფორმაცია არის ინტერნეტში ინტერნეტ ბიზნესზე. და ამიტომ ჩემი მიზანია ის, რომ გავასწრო საზოგადოებას ნიუცესორი მიმართულება და ავარიდო ის შეცდომებისაგან, რა შეცდომებსაც უშვებს და უშვიათ და შემდგომში რომ დაუშვიათ. საიტი შეიძლება გახდეს ინტერნეტ ბიზნესი, ანუ? კი, რა თქმა უნდა, საიტი ინტერნეტ ბიზნესი გახდეს. სულაც შესაძლებელია, ოღონდ უნდა ვიცოდეთ როგორ უნდა მართოთ საიტი და საიტის დანიშნულება რა არის და რომ საიტი და როგორ უნდა მივიღოთ ჩვენ შემოსავალს. უბრალოდ საიტის შექმნა ეს არ ნიშნავს, რომ შემოსავალს მიიღებს. ხო, ანუ ალბათ მაყურებელს გაუჩნდება კითხვა, როგორ უნდა შექმნას საიტი. თქვენი საუბრიდან გამომდინარე, შეიძლება გაუჩნდეს ნებისმიერად ისრული გააკეთოს ინტერნეტ ბიზნესი. და ანუ რა სიტყვით, როგორ უნდა გააკეთოს საიტი, როგორ უნდა მართოს ეს ბიზნესი ინტერნეტით? საიტი, ну, можно что-то უკან წავიწერი. ანუ საიტის შექმნა გამდინარე წლების წინ ბევრად რთული. დღესდღეობით საიტოთ ინტერნეტი და ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება, შესაბამისად ვითარდება და უშუალოდ საიტის შექმნა. უკვე შექმნილია ისეთი ტექნოლოგიები, რომელსაც ადამიანი, რომელიც საიტოთ წარმოდგენა არ აქვს, უშუალოდ საიტი როგორ უნდა შექმნას, მეც არ ვიცით რომ აიდამაიცით საიტის შექმნა, მაგრამ საიტი შექმნა. რატო? თუმცა საინტერესოა. აი ზუსტად იმიტომ, რომ არსებობს უკვე შექმნილი ინსტრუქცია ერთი, რა თქმა უნდა, უფრო უადგილებს ადამიანებს, მეორე ის, რომ უკვე არსებობს აი საიტ კონსტრუქტორები, რომელსაც ესეთი HTML კოდები ქვია, ძალიან ისეთი გართულებულია. ამას შეიძლება მეორე თვეების განმავლობაში სწავლობდა წლების წინ, მაგრამ ახლა უკვე როგორც განვითარდა ინტერნეტი და ტექნოლოგიების შესაბამისად, ახლა უკვე ადამიანს უფრო უადვილდება და გაუადვილდება საიტის შექმნა. გამომდინარე იმ ინსტრუქციებიდან გამომდინარე და გამომდინარე იქიდან, რომ უკვე არსებობს ასე ვთქვათ ტექნოლოგია, ანუ თვითონ საიტი გამზადებული ფაქტიურად. ბიზნესმენების ენაზე ბიზნესი ნიშნავს მოგებას, მოგებას და მხოლოდ მოგებას. და ანუ საიტიდან გამომდინარე როგორ ხდება ეს მოგება? ანუ ბიზნეს როგორ მომხმარებელი როგორ იგებს ინტერნეტით ბიზნესს, ესე რომ ვთქვათ. ანუ მოგებას როგორ ხდება? მომგებიანი, რა თქმა უნდა, არის, იმიტომ რომ
სტატისტიკიდან გამომდინარე, ნუ ინტერნეტში საერთოდ ყოველ წუთში რაღაცა ხდება და ყოველ 10 წუთში ყოველი ვინმე ახალი ადამიანი ინტერესდება და იწევს ინტერნეტ ბიზნესს. ეს პრობლემაა ეს სტატისტიკურად. ისე როგორც თავის დროზე მე საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა და ვიღაც რომ ვიღაცა წუთს დავიწყე, ის მეათე წუთი იყო ზუსტად დავიწყე დაინტერესდი ინტერნეტ ბიზნესის შესახებ. და მოგიტანაც რა მოგება? რა თქმა უნდა მომიტანა, რა მეც თავიდან ესე არ მომიტანა, იმიტომ რომ ვოცდებოდი რაღაც უნდა 1 დოლარი გამეკეთებინა. მაგრამ ნელა-ნელა, რა თქმა უნდა, მე თან კიდე ბევრი დრო დავკარგე, იმიტომ არ მომხავდა მასშტაბებელი ისე ვთქვათ, რომ გზა გაეკულია, ეჩვენებინა სწორი გზა, რა გზით უნდა წავსულიყავი და ისე სწავლებინა, რაც თავისი გამოცდილებიდან გამომდინარე, აუკი აქ შეძენი. მაშინ თქვენ როგორც სპეციალისტი ახალბედა დამწყებ ინტერნეტ ბიზნესმენებს ურჩიეთ? რა თქმა უნდა, მე იმას ვურჩევდი, რომ მე უბრალოდ რომ გადავხედე ქართულ ინტენსივცეს, მოიწვიან ძალიან ბევრი ინფორმაცია აკლიათ, რომ შეისწავლონ და სწორი მიმართულება გქონდეთ სადგემნა წავიდნენ. იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან უამრავი, როგორც მანამდე ვთქვი, უამრავი ინფორმაცია არსებობს ინტერნეტის შესახებ და ზოგი არის ვთქვათ აკლებად ინფორმაციული და ანუ სარგებელი ისეთი არ მოაქვს. ზოგი მეტად სარგებელიანია და ანუ ზოგზაზე დააყენებს ადამიანს. ანუ ძალიან ბევრი ინფორმაცია არსებობს და როდესაც საჭირო არის, ასე რომ ვთქვათ, ვინმე ადამიანი ნახოს ან შეხვდეს ინტერნეტში, ასე რომ ვთქვათ, ვინც მართლა იცის. და ამას ყველა უჩეს, ყველა გამოცდილი ინტერნეტ მარკეტორი. გამომდინარე იქიდან, თუ მე რას ურჩევდი, იმას ურჩევდი, რომ უბრალოდ მომყვნენ მე რასაც ვიტყვი, ის შეისწავლონ, აი რომ ბაზათა ფუნქციები ეს აუცილებელია და მე ამას უბრალოდ განმარტავო, ეს აუცილებლად ესე გააკეთონ, ბაზათა ფუნქციები აი უნდა რასაც მე დავწერ და დრო და დრო მე მნიშვნელოვან ტექსტებს აუცილებლად დავაფიქსირებ და ისინი ჩაიწერონ და შემდგომში მე გავაკეთებ ისე, რომ კი მომყვებიან, სადაც რომელ საიტზე უნდა გადავიდნენ და რა როგორ უნდა გააკეთონ, ეს ყველაფერი გამზადებული იქნება. ზოგი ახლა მინდა მაყურებელს უთხრა, ეს შავი მონახაზია თქვენი, ანუ ამას უფრო ვრცლად ეტყვით შემდეგ მაყურებელს და განვიხილოთ. კი, იმიტომ ორი სიტყვა თამას ვერ ვიტყვი. მაგრამ აი კითხო მიჩდება მე, რამდენად დაცულია საიტი, რამდენად უსაფრთხოა, ანუ რამდენად უნდა ენდოს მყიდველი მომხმარებელს? ანუ ყიდველი რამდენად უნდა ენდოს ბიზნესმენს, რომელიც საიტზე დებს რაღაც ვიდეო რგოლს ან ფოტოსურათს და რამდენად უნდა ენდოს, რომ იყიდოს ეს და რამდენად სანდოა, ანუ არ მოტულდები, ან არ არის ყალბი, ან არ არის გაფუჭებული პროდუქტი, ხო. ძალიან კარგი კითხვა დამისიანი. აიცოდეთ აქედან გამომდინარე, ნუ საერთოდ რო ვთქვათ, დაცული არაფრისაგან არ ახარ და გარანტია, მხოლოდ ორი, როგორც ამბობენ ინტერნეტ მარკეტოლოგები, მხოლოდ ორი გარანტია აქვს ჩვენ ადამიანებს, ერთი რომ ცოცხლობთ და მეორე რომ გარდაიცვლებთ. ასე რომ თუნდაც რეალურ ცხოვრებაში გარანტია არასოდეს არაფერი არ არის, მხოლოდ ამ ორის გარდა. ასე რომ თავად მეც ყოფილი ვარ ასეთი, თავიდან რომ შევისწავლე ფოტოშოპს, კარგად შევისწავლე, რომ დავიწყე საიტის გაკეთება კარგად ხარისხიანად. აი ამ ხარისხიანად და კარგად ამას ამაში რაც გულისმობ, ცოტა მოგვიანებით თუ ეთქვი, მაგრამ მოკლედ რო ვთქვათ, Google-ში ალბათ რომ ჩაგიწერეთ რაღაცა თემატიკა, ხო, საძიებოში ანუ 10 საიტი გამოჩნდება და ეს საიტები უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ ბევრს ალბათ არ დაინტერესებულან და უბრალოდ კითხოთ არ დაბადებია თუ ეს საიტები, მაინდამაინც ეს საიტები რატომ არის იმ ათეულში, ხო, პირველ გვერდზე. აი ზუსტად მილიარდობით საიტები არსებობს თუნდაც ერთ თემაზე და რამდენიმე თემატიკა არსებობს და ყველა იბჯის რომ პირველ გვერდზე მოხვდნენ. აი საიტები პირველ გვერდზე რომ ბიზნესიც ეგ არის რომ პირველ გვერდზე. ხო, და ასეთი ბრძოლა მიდის და აი უკვე არის რომ ხარისხიანად ვინც გააკეთებს, ხო? უკვე Google-ის მოწონებას იმსახურებს ან Yandex-ის მოწონებას იმსახურებს და ნელა-ნელა ეტაპური გადაყავს ესა თუ ის საიტები წინა პლანს. და ფოტოშოპი საერთოდ იქიდან გამომდინარე, რომ აი როგორ უნდა ვენდოთ, ხო, მაგალითად მე ჰოსტინგი ვიყიდე, დომენი ვიყიდე, ამაში ფული გადავიხადე და გავატავისე ხარისხიანად კონტენტის დადება, ანუ მოდ გავნატავ კონტენტი, რას ნიშნავს, ანუ კონტენტი არის ვიდეო მასალა, სტატიები და ანუ ხარისხიანად უნდა დადო, დაწერო, უბრალოდ შექმნა, ეს არის უნიკალური უნდა იყოს, ანუ არსად არ უნდა იყოს ესე. ეს არის ხარისხიანი და
ნელა ნელა გადადიოდა წინა ეტაპზე და პირველ გვერდზე აღმოჩნდა. პირველ გვერდზე სამეულში იყო, თეულში იყო, აი ესე იყო. და რაღაც ერთი წლის შემდეგ სუან პოზიციაზე იყო და მე დაიკარგე, იმიტომ რომ საერთაშორისო კარგი ჰოსტინგი მქონდა, ძალიან ცნობილი ჰოსტგატო ეხლა ვინც ერკვევა თუ და სფეროში ხდებიან და დამეთანხმებიან, რომ ძალიან კარგი ჰოსტინგი ან ჰოსტგატოებია. მაგრამ რაღაცა ტექნიკური ცვლილებები თუ რა იყო, არ ვიცი, მოკლედ დაიკარგა, ანუ არ ჩანდა, აი ხსნებოდა საიტი ზუსტად ამ ჰოსტინგის პრობლემების გამო და დაიკარგა საძიება საერთოდ. და მე ისევ გამოსწორდა და მე საიტი ისევ გაიხსნა და იმდენად კარგად იყო გაკეთებული, რომ არ ვიცი, აუ მიასე გვერდზე იყო, ვაფშე რაღაცა ჩანდა ისე როგორც. და ნელა ნელა მაინც დაიბრუნა რაღაც ერთ კვირაში ისე დაიბრუნა პირველი პოზიცია. შემდგომში კიდევ ესეთი რამ განმეორდა და საერთოდ დაიკარგა და დაიბრუნა. ბატონოს ასაწერენ კითხეთ კონკრეტულად პიროვნებას რამდენად უნდა ინდოთ, რომელიც ამ საიტზე აუცილებს ამ ინფორმაციას, მაგრამ თვითონ საიტი რამდენად არის ან დაცული, რომ არ გატეხო სხვა პიროვნებამ და იმის სახელით არ მოიხმაროს ეს საიტი. ანუ მე მაგათთან თქვენი საიტი რო გავტეხო, რამდენად გამიადვილდება თქვენი საიტის გატეხვა და თქვენი სახელით ინფორმაციების გავრცელება. Ну, ჩვეულებრივი ადამიანი ამას ვერ შეძლებს. ანუ ამას სპეციალური კოდები და სპეციალისტები არიან ხოლმების ხსნიან ახლა, მაგრამ ამის გარდა არავინ დაზღული არ არის ესე ვთქვა. და ესე რომ იყოს მილიარდობით საიტი, აი ქონდა ძალიან სერიოზულ ადამიანებს აქვს საიტები გაკეთებული. და ინტერნეტ შეშით ეს იმას ანიშნავს, რომ გეშინოდეს ერთის, მაგრამ არ გააკეთო და არ იბრძოლო, არ ისწავლო და არ მიაღწიო. თქვენი ინტერნეტ მარკეტინგი, ანუ მისამართზე თქვენ მიიტანეთ ემსახურება თუ პირიქით, ანუ შეხვედრები ხდება და თუ როგორ ხდება? არა, მე ზუსტად ტაიმ გასაგებია. ანუ მე მანავდი თქვი სხვადასხვა ბიზნეს მიმართულებები არის მეთქი, არის ასე ვთქვათ პროდუქტები, რომლებიც არის ფიზიკური პროდუქტები. არის პროდუქტები ინფორმაციული, ანუ ციფრული ესე ვთქვათ. ბატონოს მე არ ვიცოდი და ახალბედა რო ვიყავი, მე დრო და დრო ამორთი ისე ძალიან სერიოზულ კომპანიაში, სადაც მილიარდობით მოგება აქვს და ძალიან სერიოზული კომპანია. იყო და შესაბამისად იმ კომპანიაში ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და იქ ამისნეს, მასწავლეს, რომ ინფორმაციული პროდუქტი გაცილებით სწრაფად იყიდება და აქვს ანუ სისწრაფე ახასიათებს. ვიდრე მაგალითად ფიზიკურ პროდუქტს. თან იაფი ჩდება, ანუ თვითღირებულება და სანამ მომხმარებლამდე ვინც შეიძინა იმასთან მივა, ანუ ნაკლები, ანუ ფაქტიურად ეს გზის ხარჯი არის ხარჯი, ანუ არ ემატება. როგორც რომ ავიღოთ ფიზიკურ პროდუქტს, ხომ იყიდა და რომ ჩამოვტანო და მომტანო, ის გზის ხარჯი პლუს კიდევ ემატება და კიდევ გამოდის, მეთომადეს თუ უფრო რაღაც ძვირიანია, მეტად ძვირი. ბატონო ზაზ უფრო მარტივად რო ვუთხრათ მაყურებელს, აი მე მაგალითად შემიძლია შევქნა საიტი, სადაც ჩემს მეურად ნივთებს დავდებ, მაგალითად ან ფოტოს როტებს გადავღებ, ან ვიდეო რგოლებს გავაკეთებ და გავყიდი ესე ინტერნეტით. აი დავუშვათ, მაქვს მობილური ტელეფონი, რომელიც ერთი წლის უკან იყო მოდური და ღირდა 700 ლარი და რა თქმა უნდა ამ წელს მე ვეღარ გავყიდი ხო მას იგივე ფასად, იმიტომ რომ ახალი მოდელი გამოდის და მინიმალურ ფასად გავყიდი ალბათ 300 ლარი, 200 ლარი. მე ხომ მოგება სამაში ვერაფერს ხედავ. ვინახულობ. რა თქმა უნდა. ფაქტია. მოგებას ვერ ნახავ. ამიტომ არის რომ საიტს რომ მაკეთებ, მონახაზი უნდა გააკეთოთ რა უნდა გაკეთოთ. ამისთვის არსებობს სპეციალური ტექნოლოგიები, სადაც უნდა გავიგოთ ჯერ რა ნიშაზე ვაკეთებთ საიტს. აი რა მაგას რა უნდა გავყიდოთ და რომელი უფრო გაყიდვადია და რომელი უფრო მოთხოვნადი პროდუქტი არის. და ამას ჩაურიგულად ესე გაფიქრებით ვერ მოვიფიქრებთ. ამისთვის არსებობს სპეციალური ტექნოლოგია, სტატისტიკები და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის რომ ინტერნეტ მარკეტოლოგმა იქ უნდა იცოდეს, ეს უნდა შევასწავლოთ, რომ თავიდანვე დაიცნოს სწორედ. ანუ ნიშა უნდა შეაჩიოს, რომელიც მოთხოვნადი უნდა იყოს. ეს ნებისმიერ ბიზნესში უნდა ასეა. ბატონო ზაზა, როგორც გადაცემის დასაწყისში ვახსენეთ, თქვენ ამ გადაცემის ავტორი იქნებით მომავალში და წამყვანი და როგორც მომავალი წამყვანი და ავტორი რა შეცვლიდით პეგატივის საიტზე, ან რა სიახლეებს გააკეთებდით და რას გვირჩევდით ჩვენ? ძალიან კარგი კითხვა, დამისი.
მოყვანი. შეცვლიდე ენას სხვათა შორის უკვე დავიცათ ეს პროცესი. მანუ პეკატევის შემთხვევაში კიდევ გამოჩდება ჯერ ისე ერთი შეხედვი დარჩანს, მაგრამ უკვე დაწყებული ეს პროცესი. მე შეცვლიდე იმას, რომ პეკატევიზე შეიძლება ნახველები მოდიან და ნახველები გადიან. ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება, რომელიც შემოვიდა და გავიდა, უბრალოდ დაეკარგოს საიტი, არ მოინიშნოს და ასე შემდეგ. ამიტომ არის ტექნოლოგია ისეთი, რომელიც იმ მაყურებლებს, ამ რომელიც ესტუმრება საიტს და რომ გავლენ, ეს ადამიანები ვეთქვიან ბაზაში მოაქციონ და მუდმივად კონდეს იმ ადამიანებთან კონტაქტი და როდესაც გავკი, რა თქმა უნდა, დაავისდა, მაგრამ იმ ტექნოლოგიით ვერ დაავისდება ესე უფრო. ეს ჩაულებრივად რო თქვა და არა მარკეტოლოგიური ენით. ანუ ის ადამიანები გავიდნენ საიტიდან, მაგრამ მუდმივად თქვენ გეკნებათ ურთიერთობა იმ ადამიანთან, ან გარკვეულ რიცხვის ადამიანების, რომლებიც იყვნენ და გავიდნენ და შეიძლება 1000 და ვთქვათ დაბრუნდეს 500 ან 200, ხო? მაგრამ თქვენ შეგიძლიათ 1000-დან და ისე შემოაბრუნოთ, მოატრიალოთ, შემოიყვანოთ საიტზე 800 ადამიანს. აი ზუსტად იმ ტექნოლოგიის წყალობით და გამოყენებით ესე. გასაგებია, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო სტუმარებს დაგაკეთეთ ბატონოსაც, მაგრამ სამწუხაროდ ქრონომეტრაჟით გათვალისწინებული ამ გადაცემის დრო ამოგვეწურა. სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ თქვენ ამ კონკრეტულად ამ გადაცემის წამყვანი იქნებით, მაგრამ არ ვიცი თქვენამდენი დრო გექნება, ალბათ ბევრად უფრო მეტი, რადგან ბევრი ინფორმაცია გაქვთ მაყურებლისთვის მისაცემი. გადაცემას მომავალში ალბათ ინტერნეტ მარკეტინგი რუბრიკით ტექნოლოგიები ერქმევა და გადაცემის წამყვანი იქნება ზაზა მარიამიძე, ინტერნეტ მარკეტოლოგი და მასთან ერთად ასევე გაუძღობა ლევან სახვაძე. მე მინდა დაგემშვიდობოთ, მადლობა ყურადღებისთვის და შეგახსენებთ, რომ მე ვიყავი ტექნოლოგიების გადაცემა ტექნოლოგიების წამყვანი ანი ჩხეტიანი.